გალაქტიკაში დაბნეული ხალხი მომგებიანი კოეფიციენტების ძიებაში აწყდება სხვადასხვა რესურსს. ამ ქაოსში გამოჩნდა ორი დეტექტივი, თავისი საქმის უბადლო მცოდნე გალაქტიკის ორმა ჯედაიმ ჰუმანოიდების დახმარება დაისახებისად. გაზეთებიდან დაწყებული ინტერნეტ სივრცით გაგრძელებული და ინსაიდერული ინფორმაციით დასრულებული ყველაფერი იშიფრება იმისთვის, რომ დედამიწელები მოგებაში დარჩნენ. გამარჯობა ლუკა. გაგიმარჯოს ვოტსონ. შერლოკი და ვოტსონის ამბავია. მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენი ახალი გადაცემით და იმედს ვიტოვებ ძალიან საინტერესო გადაცემით, რომლის შესახებაც ლუკა აპირებდა თავიდან საუბარს და თუმცა პასიურად დაიწყო. იცი რატო? იმიტომ რომ მე იქნება ძალიან აქტიური ყველაფერი დარწმუნებული ვარ. მოკლედ რა, ალბათ მიხვდებოდით თუ რას მიეძღვნება ეს გადაცემა, იქნება სპორტი, იქნება გარკვეულწილად ინტუიცია, ინტელექტი, გაშიფრვა, ჩვენ ვიქნებით თქვენი დეტექტივები სპორტის სამყაროში. ყოველ შემთხვევაში შევეცდებით ამის გაკეთებას. მოგესალმებით, რომ თანამედროვე რეალობაში არის საგიჟეთი ინფორმაციის, ხო, რაც შეეხება სპორტს და აი აქ რაღაც ისეთი პატარა საინტერესო თემის მოძებნა, ხო, რომელიც განსხვავებული იქნება აი ამ მორევისგან ინფორმაციის, არის ორი ჩვენის მიზანი. კი, და მე რა მახსენდება ის ყოველთვის, როცა ამ გადაცემის იდეაზე ვსაუბრობდით და მუშაობდით, ასე ვთქვათ, მე მახსენდებოდა ძველი ქართული რაღაც ძველი, უახლოესი წარსულია ჩვენი ქვეყნის, მაგრამ ეგ სპეციფიკა დაკარგულია ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ ყველაფერი გადასულია ონლაინ. მიხვდებოდი ალბათ რაზე ვსაუბრობ, ეგ არის, აი როცა ადამიანი ჩვეულებრივად მიდიოდა ტოტალიზატორში, გარჩეულებრივი ხალხი იკრიბებოდა ხოლმე, მაგრამ ეგ შენ უფრო კარგად გემახსოვრება, იმიტომ რომ ჩემი მაინც ბავშვობაა, მაგრამ იყო პერიოდი, სამწუხაროდ იყო პერიოდი, როცა ეს 18 წლამდე ზუსტად სამწუხაროდ რატო ვთქვი ახლა ახსნი მაგასაც, იყო პერიოდი, როცა 18 წლამდე გვიშვებდნენ ბავშვებს ტოტალიზატორებში და ეგ რეგულაციები ნაკლებად იყო და მაშინ ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს ხვდებოდი ხოლმე მე პირადად იქ ადამიანებს, რომლებსაც მაშინ არც ინტერნეტი ჰქონდათ, მაგრამ ისეთი ინფორმაციებს აშღერებდნენ ხოლმე, რომ აი წარმოუდგენელი იყო. ხო ფიქრობდი, რომ აი ამ კაცმა ეს საიდან იცის, რომ სადღაც უგანდის ჩემპიონატში აი ეს გუნდი ამას უეჭველი მოუგებს, იმიტომ რომ რაღაც. ეხლა ეგეთი ინფორმაციების მოძიება გაცილებით უფრო მარტივი გახდა, იმიტომ რომ წყარო ბევრია. თუმცა ჩვენ მაინც შევეცდებით, რომ ადამიანებს გულშემატკივრებს იმ ხალხს, ვინც ჩვენ გვიყურებს, ანუ მოკლედ რო ვთქვა ჩვენს აუდიტორიას, მივაწოდოთ ისეთი ინფორმაციები, რაც მათ არ შეხვედრიათ, ან უბრალოდ ჩვენი აზრები ვიღაცა თუ გვენდობა, შეიძლება ძალიან კარგადაც იხეიროს კიდეც. ეგ იქნება მთავარი თემა. ერთხელ ჩვენი საერთო მეგობარი ხე კარგი სახელს და გვარს არ ვიტყვი, გვეუბნება რომ ეს ჩემპიონატი არ მახსოვს ზუსტად, თავს ვერ დავდებ. არგენტინა იყო თუ არ ვცდები. პირველ ადგილოსანი ეთამაშებოდა ბოლო ადგილოსანს და ესე იგი პირველ ადგილოსანი თუ იგებდა ხდებოდა ჩემპიონი და ბოლო ადგილოსანი თუ იგებდა გადარჩებოდა. და მოკლედ რაღაც არანორმალური რაოდენობის თანხა შევიდა ბოლო ადგილოსანზე, ნუ კოეფიციენტები თქვენ თუნდაც წარმოგიდგენიათ რა იყო, ხო? იქ რამხელა სხვაობა იყო. ნუ ის ვერ გახდება ჩემპიონი და ეს გადარჩებოდა. რატომ მეთქი რა პრინციპია თქო, რანაირად თქო და წარმოიდგინეო რომ ორივე ეს კლუბიო ერთ მედია მაგნატს ეკუთვნისო და იმის ინტერესში არ შედის, რომ ეს ქვედა გავარდესო, იმიტომ რომ გაყიდვებიდან, სატელევიზიო გაყიდვებიდან იმდენი ფული აღარ შემოვა. აი, რას ლაპარაკობ მეთქი ხო ის ვარსკვლავებით გადაჭედილი გუნდია და ეს რაღაცა გაუგება. აი, სწორედ ასე აგიხდეთ ყველაფერი. დაახლოებით ხვდები შეიძლება ეგ ეთქვა. ხო, ანუ რას აი მიგახვედრეთ ამ მაგალითით, თუ რაზე იქნება საუბარი, შევეცდებით მოვძებნოთ ისეთი რაღაც ვარიანტი, რომელიც არ არის თქვათ ფართოდ გავრცელებული და ხალხმა არ იცის, მაგრამ ჩვენ შევეცდებით თუ ვიპოვოთ ასეთი და რა თქმა უნდა მოგაწოდოთ და ამით ჩანს და მეც აი კალამი და ეს დავთარი, იმიტომ მომარჯვებული რომ ცოტა მენატრება ხოლმე რა, აი ეს პერიოდი, როცა გაახსოვს ალბათ მაყურებელს, ხო, ესე რომ გაძლევდნენ იქ ორ ფურცელს, ერთზე წერდი თამაშს, პირობითად, რა ვიცი, ბარსელონა, რეალი, ერთიანი კოეფიციენტი, ყველაფერი შემონდა შეგეყვანა. ნუ ჩამოწერდი ბილეთს, იქ თანხას მიუთითებდი, თანხას აძლევდი, ერთს ესე შენ გაძლევდნენ, გიტოვებდნენ, მეორე მიდიოდა იქ სალაროში, რომ ცოდნოდათ შეგადადე. გაფიცე. მოიგებდი, მიქონდა ეს რომ დაგეკარგა დამთავრდა. როდის უფრო მაგრა იგებდი, აი მაშინ თუ აი ახლა როცა უფრო ყველაფერი ხელმისაწვდომია. პირველ აი ამ გადაცემაში რაებსაც დავწერ. ზუსტად მაგიტო მე მგონი მაშინ. იცი რა, იმიტომ რომ ალბათ ბავშვური ინტუიცია მაინც რაღაც არის. არა და ნაკლები არჩევანიც იყო. ნაკლები არჩევანი იყო პოზიციების მხრივ.
ეს ვაპირებ, რომ აი ძველ დროში როგორც თამაშობდით ხოლმე, ეგეთი ბილეთი დავწერო, იმიტომ რომ მხოლოდ შედეგები მექნება გათვალისწინებული. ეგ იმას არნიშნავს, რომ აქ ამ გადაცემაში მხოლოდ შედეგებს შევეხებით ხოლმე, პირიქით საინტერესო რაღაცებს ვიპოვით, იქ ბარათებია, კუთხურებია, ეს არის უამრავი რამეა უკვე. მატჩ twin დაიწყებს თუ აუც ვინ ჩამოასწრის პირველი და ასე შემდეგ. მაგრამ დღეს ვაპირებ, რომ პირდაპირ შედეგებზე გავაკეთო აქცენტი და აუტებზე გამახსენდა ის ამბავი მომწონს, შენ ნიდერლანდების ჩემპიონატის ექსპერტი ხარ და აიქ პირველი წუთის ამბავი რა ეგეც მოყევი ბარემ და მე ბატონო იყო ასეთი ფსონი, ანუ ვიცოდი წინასწარ ცნობილი ამბავი იყო, გაჟღერებული არისო, რომ თუ არ ვსები ჰომოფობიასთან ბრძოლის დღე იყო, ან რაღაც მსგავსი ღონისძიება და პირველ წუთს არ თამაშობდნენ, ანუ მოედნის ცენტრში ბურთს გააგორებდნენ და ერთი წუთი იდგნენ. და პატივს მიაგებდნენ, მართლა არ მახსოვს რაზე იყო. ხო, ნუ აი უბრალოდ ბურთს გააგორებდნენ. აუზა იყო რა, ერთი წუთის განმავლობაში თამაში არ მიდიოდა. ხო, არ მიდიოდა. პოზიციები იყო გამოტანილი ტოტალიზატორებში პირველ დღეს, მეორე სათამაშო დღეს მივხვდნენ ახლა თვითონაც პოზიციები იყო გამოტანილი, რომ პირველი წუთის განმავლობაში 0-0-0-0-49-მდე იქნება თუ არა აუტი. იქნება თუ არა პირველ წუთზე აუტი. და დაუწერე ყველგან მთელი ის გადავაბი რაც იყო, რომ აუტი არ იქნებოდა. სხვა შორის წავაგე რატო? იმიტომ რომ მე მომედავდა ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომ არა, შენო წინასწარ იცოდი. ხო, მეთქი. ეგ არის. გაგიბათილეს. ხო, არ გამიბათილეს და აბრუნეს მე მივახვედრე, რომ რაში იყო საქმე. ეგ არის, რომ ჩვენ შიფრავთ, ვეძებთ, ეხლა თქვა სიტყვაზე ვიცით, რომ კრისტიანო რონალდომ ფეხი მოიტეხა ჯვარიწერია და გოლს ვერ გაიტანს პორტუგალიის ნაკრებში, გასაგებია რომ ვერ გაიტანს და ეგ არის სწორედ რომ ვიცით რაღაცა და მაგის გამო ვდებთ ზაპირისპირო ამბავს. ხო და ამაზე იქნება ეს ჩვენი დღევანდელი კი არა, ზოგადად ეს გადაცემა, ჩვენ მივაგნებთ რაღაც საინტერესოს, თქვენც მოგიწოდებთ უკვე შემდეგ გადაცემაში ჩვენ შევქმნით გარკვეულ პლატფორმას, სადაც შეგეძლებათ თქვენს ხელთ არსებული საინტერესო ინფორმაცია გამოგვიგზავნოთ და თუ რაღაც ისეთი განსაკუთრებული და მართლაც მნიშვნელოვანია, გავაჟღერებთ ბუნებრივია თქვენს ვინაობას და გამოვაქვეყნებთ ამ. თავარი ამბავი ამ ჩვენი გადაცემის, რომელიც დიდხანს არ გაგრძელდება ხოლმე. საინტერესო ამბებზე ვისაუბრებთ, ძირითადად როგორც წესი და მე იმ ჩვენ ასევე საინტერესო მიგნებებს გაგიზიარებთ. არ ჩვენ ბილეთს არ ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, არანაირ ბილეთს არ ვაკეთებთ, უბრალოდ საუბრობთ იმ აღმოჩენების, მიგნებების შესახებ და იმ მატჩების შესახებ, სადაც შეიძლება რაღაც საინტერესო აღმოვაჩინოთ და მე ვიხეიროთ ჩვენს მაყურებელთან ერთად. ძალიან კარგი. დავიწყოთ? დაიწყე, გითმობ, შენ მაინც გამოცდილი მაშინ მე კატასტროფული ამბებით უნდა დავიწყო. რაებს აგნებს ძალიან მაინტერესებს. მაშასე პირველი მიგნება ცოტათი უცნაური თემა იქნება, წინასწარ მომიტევეთ. ბოდიში მთავარი ამბავი აქ ის არის, რომ შენი მიგნებები მე არ ვიცი, ასე მეც იმავენაირი ინტერესით გისმენთ. აქვე უნდა ერთმანეთს გაუზიაროთ და ვისაუბროთ ამ თემაზე. ეს კი მიგნება არის შემდეგნაირი. უნდა ჩავიწერე. 15 აგვისტოს გიორგი იქნება კოლუმბიის ჩემპიონატის ქალთა ჩემპიონატის მატჩი, სადაც ინდეპენდიენტე მედელინი დეპორტივო კალის დაუპირისპირდება. ორი დიდი მაფიოზური მედელინის და კალის კარტელების ამბავია რამე. თან ქალები არიან. არა, საქმეც მაგაში არა, ყველა მაკეთ მიდის, რომ ეს ხო არ არის თქო და არ არის. გამოჯონა ინფორმაცია რომ დეპორტივო კალის გუნდში რამდენიმე გოგონას მენსტრუალური ციკლი ექნება. აი ხო უცნაურია, მაგრამ აი გამოჟონა აი საიდან საინტერესო ნახოთ. ხო და როგორი თემაა, თან რამდენიმე წამყვან მოთამაშეზეა აქ საუბარი. ეგ არის მთავარი, მაგრამ ორი ვარიანტია რა, ან ეხლა ვერ შევალ მათ ყავში ვერ ვიქნები ვერანაირად და ვერ გეტყვით, მაგრამ როგორც საუბრობენ, ეს გარკვეულ დაღს დაასვამს ამ გუნდის თამაშს უკნის. არის მეორე ვერსია, რომ პირიქით გაგიჟდებიან, გადაირევიან და ისე ირბენენ და იმდენს თამაშებენ, რომ შეიძლება იქით მოიგოსო, მაგრამ მე მაინც პირველს მივაწვდი. ფეიკი არ იყოს ეგ ინფორმაცია, სადაც მოიძიე. ვიცი რომ მოიძიე. ჩვენ ყველაფერი მუშაობს, კარტელიო რო ახსენე, ეგრე კი არ არის, ეგრე კი არ არის. ხო და მოკლედ მე დავდგები ინდეპენდიენტე მედელინის მოგებაზე, სწორედ ამის გამო, იმიტომ რომ მართლა ხუმრობი და მართლა სერიოზული პრობლემა არის ეს. იყო მაგალითად პიროვნება, რომლის საერთო რვეული თუ 24
ფურცლიანი რვეული, ოქროს რვეულად წოდებული, სადაც ჩამოწერილი ქონდა ჩოგბურთელი ქალბატონების ციკლები გაშიფრული იყო, ექიმი იყო ეს პიროვნება და მართლა სკანდალური ამბავი იყო, იმიტომ რომ ვერ თამაშობდნენ რა ფიზიკა, იცოდა ეს წინასწარ მაგაზე აკეთებდა გარკვეულ ფსონებს. არ ვიცი ხა ეგრეული ვის ჩაუვარდა ბოლოს ხელში არ იმათ მოგვი დაასრულეს საერთოდ თამაში. ერთი ვიცი ეს ამბავი რომ დეპორტივო კალის გოგონებს უნდა გაუჭირდეთ ამ მატჩში მოგება. ნახოთ, მივაქცევ ამ თამაშს ყურადღებას აუცილებლად. მოდი ეს გავცვალოთ ხოლმე. როცა დრო მოვა. ერთი შემთხვევა. მე სამწუხაროდ ეგეთი ინფორმაციები ჩემს ჯერ არ მოსულა. მიდი. გასწავლი მე როგორ უნდა მიაგნო. ხო, მე ყურადღებას მივაქცევ ამ შემთხვევაში აზერბაიჯანის ჩემპიონატს. რომელიც იწყება, პირველი ტური იქნება სულ მალე. აზერბაიჯანის ჩემპიონატი და ჩვენთვის ზოგადად ამ გადაცემისთვის ეგეთი ჩემპიონატები საინტერესო იქნება ხოლმე, მინდა მაყურებელს გაუზიარო ეგ ამბავი, იმიტომ რომ ძირითადად ისეთი ჩემპიონატებიდან წამოვიღებთ რაღაც თამაშებს და რაღაც ამბებს, რომელსაც ყველა არ თამაშობს, ან ყველა ყურადღებას არ აქცევს. რაც შეეხება ამ თამაშს, ეს არის ორი ახლად აღზევებული გუნდი უმაღლეს ლიგაში და აქედან ერთი გუნდი იქცევს ჩვენს განსაკუთრებულ ყურადღებას, არის გაბალა. რომელიც წლების განმავლობაში ერთ-ერთი გამორჩეული გუნდი იყო აზერბაიჯანში, მე მქონდა საკმაოდ სერიოზული ფინანსური პრობლემები და უცნაური ამბავი იყო, ყველამ კარგად იცის კახა ცხადაძე ვინ არის, ვეტერანი ფეხბურთელი, საქართველოს ნაკრების ყოფილი კაპიტანი და ამ ეტაპზე მწვრთნელი, საკმაოდ კარგი და დამსახურებული მწვრთნელი უკვე, რომელსაც უმუშავია მათ შორის საქართველოს ნაკრების მთავარ მწვრთნელადაც. თავის დროზე როცა წავიდა კახა ცხადაძე გაბალაში სამუშაოდ, ყველას გაუკვირდა, იმიტომ რომ ეს გაბალა არის მეორე ლიგაში დაქვეითებული და აზერბაიჯანის მეორე ლიგაში კახა ცხადაძე რატომ მიდის, როცა შეუძლია იქ, ავიც საქართველოს ჩემპიონატში უმაღლესში, ყაზახეთში მუშაობდა უმაღლესში, აი ესეთ ჩემპიონატებში ბევრი გუნდი დაუძახებდა მას. მაშინ მე თავად ახსნა ცხადაძე მეგამბავი, რომ საკმაოდ დიდი ამბიციები აქვს ამ გუნდს. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეგრევე დავძლევთ ამ მეორე ლიგას და გადავალთ პირველ ლიგაში და მაშინ საუბარი მახსოვს ცხადაძის, რომ პირველივე სეზონში ევროტურნირებზე გასვლა იქნება მიზანი, ანუ იმ გაკოტრების და ცუდი ამბების მე რაც გაბალას დაემართა, ჩაიდო ახალი ინვესტიციები, ცხადაძის მაგიტო წაიყვანეს, კარგი ფეხბურთელები წაიყვანეს და გადმოვიდა როგორ იცი, ძალიან ბევრი ტურის მერე ყველა თამაში მოგებული ჰქონდათ. პირველი წლის შემდეგ გადმოსული. ფაქტობრივად გადმოსულები იყვნენ და ჩემპიონატის ბოლოს როცა უკვე გადმოსულები იყვნენ, მერე წააგეს რაღაც ორი თამაში. შესაბამისად, პირველი ტურია, გაბალა ხდება ქარვანის, ეგეთ გუნდს ქარვანს ან ქარვანის, ქარავანს არა. ეს გუნდიც ახლა გადმოვიდა უმაღლესში, წინა სეზონში იქ ქვედა ლიგაში ითამაშეს გაბალამ პირველი თამაში მოუგო და მე როცა გაბალას დიდად აღარ ჭირდებოდა ის თამაში დაუთმოთ დათმო როგორც იყო. არანაირი განსაკუთრებული ამბიციებით ეს გუნდი არ გამოირჩევა და მე რატომაც მგონია რომ პირველივე ტურში მიუხედავად იმისა რომ გასვლითი თამაშია გაბალასთვის გაბალა ქარვანს დაამარცხებს და დაიწყებს ჩემპიონატს გამარჯვებით. ეს ლოგიკურია ხო, რადგან იქაც ეგრე დაიწყო თავიდანვე მიაყარა და ყველაფერი მოიგო, აქაც ეგრე უნდა დაიწყოს. გეგმა არის ევროთასებზე გასვლა, რა თქმა უნდა თავიდანვე. ყარაბაღს ალბათ კონკურენციას ვერავინ გაუწევს ისევ, ყარაბაღი ცალსახად საუკეთესო გუნდია აზერბაიჯანში, მაგრამ მეორე მესამე ადგილებისთვის იმედია ცხადაძე გაბალა იბრძოლებს და ამისთვის პირველივე თამაში მოსაგები აქვს. კოეფიციენტი არ ვიცი ჯერ, იმიტომ რომ დასამალი არ არის, რომ ცოტა რამდენიმე დღით ადრე ვწერთ გადაცემას, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. სტუმრად თამაშობენ და დარწმუნებული ვარ, რომ 2-ზე მეტი ექნება კოეფიციენტი, ასე რომ სულყე უნდა იყოს წესით და ჩემი პირველი აზრია გაბალას ორიანი ქარვანთან. მაგარი მიგნება. აი გიორგი ესე უფრო სპორტულად შიფრავს და მე მაგალითად შემდეგ deep state ინფორმაციები. აი შემდეგი ინფორმაცია შენს დაგაინტერესებს და ამაში მე მგონი ხარ სამიბაო. ეს არის სუდამერიკანა. ეს არის ატლეტიკო მინეიროსა და გოდოი კრუზის არგენტინულ ბრაზილიურ არგენტინული დაპირისპირება. აი აქაც ხო რა ვიცი თუ მიაგნებ და წაიკითხავ თუ არა და რაღაც რესურსებს მე მოგაწვდით ხოლმე. მე ნახავთ რომ ამ გუნდების გულშემატკივრები შემჩნეულები იყვნენ ერთ ბარში. ერთად კეიფობდნენ. და ეჭვები წამოვიდა რომ რა არის ახლა ეს არგენტინულ-ბრაზილიური კომაგები ერთად სადღაც რო კეიფობენ, ეს ცოტა იშვიათი ამბავია. ეგ არის ერთად ერთმანეთს ურტყამენ. მაგრამ ამ შემთხვევაში ერთად კეიფობდნენ და საერთოდ მიდის საუბარი იმაზე რომ
როგორი თემა იყო, იცი რომ ფეხბურთი და ჩვენი დაძაბულის გასაგებია, მაგრამ მოდით რა, აი ამ არეულ დროს მსოფლიოში, როდესაც ესეც საგიჟეთი ხდება, ნუ დავხოცავთ ერთმანეთს და მგონია რომ კონტინენტზე მაინც ჩამოწეს მშვიდობა. და მგონია რომ ეს ფეხბურთელებსაც უნდა გადაედოს გიორგი რა. რატომაც მგონია რომ როდესაც ასეთი აურა არის, მგონია რომ არ იქნება ძალიან ბევრი ბარათი. ბრაზილიური ვინ თქვი? ატლეტიკო მინეირო. ხო და არ მგონია რომ იქნება ამ მატჩში ძალიან ბევრი ყვითელი ბარათი, მგონია რომ არ დახოცავენ ეს. ხო, იდეაში 5 ნახევარზე ნაკლებიც ალბათ კარგი კოეფიციენტად იქნება, იმიტომ რომ ჯერ სამწუხაროდ არ ვიცი. ტოტალი დიდია ხოლმე, 4 ნახევარზე ნაკლები, 5 ნახევარზე ნაკლები, კარგი კოეფიციენტი უნდა იყოს. ასე რომ გავითვალისწინოთ აი ეს ამბავი. კარგი, ჩემი მეორე თამაში ამ შემთხვევაში იქნება MLS-იდან. ეს მატჩი არის 17. New England Revolution-ი LAFC-ს დაუპირისპირდება. საინტერესო შეხვედრა უნდა იყოს. Revolution-ი ბოლო წლებში ცუდი გუნდი არ იყო, მაგრამ ამ სეზონში, წინა სეზონში და ამ სეზონში ძალიან გაუჭირდა. ბევრმა კარგმა ფეხბურთელმა დატოვა ეს გუნდი, ცნობილი ვინც ყავდა ყველა წავიდა. LAFC-ს რაც შეეხება, LAFC ტრადიციულად არის ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი ყოველთვის MLS-ში. გამორჩეული გუნდი არის. Galaxy გახდა წინა სეზონში ჩემპიონი და ეს LAFC-ისთვის დარტყმაც არის, იმიტომ რომ მათ ძალიან ეძღებათ ერთმანეთი. Galaxy-ს და LAFC-ს დერბია ხოლმე მათი მონაწილეობით და მთავარი პრინციპი ახლა აქ მარტივი ამბავია, Revolution-ს უკვე ყველანაირი შანსი აქვს, ფაქტობრივად დაკარგული, ძალიან მიზერული შანსი აქვს play-off-ში გავიდეს და ითამაშოს და ამერიკაში მოიხსენება თუ play-off-ში გადიხარ და აგრძელებ ჩემპიონატს. თუ ვერ გადიხარ, მთავრდება შენთვის იქიდან არც ვარდები, არცად არ მიდიხარ, უბრალოდ ჩემპიონატს ასრულებ. როგორც NBA-შია, რეგულარული თუ ვერ გადიხარ play-off-ში, მთავრდება იქვე შენთვის სეზონი. დაახლოებით იგივე ამბავი იქნება Revolution-ისთვის, რაც შეეხება LAFC-ს, ამას ჭირდებათ ეს თამაში. იმისთვის რომ ყარად მოიგიდონ ფეხი საპლეი-ოფ ზონაში, იმიტომ რომ საფრთხე ემუქრებათ რომ შეიძლება ვერ გავიდნენ. ამიტომ მე მგონია რომ LAFC, რომელიც ისედაც გაცილებით უკეთესი გუნდია ამ ეტაპზე ვიდრე Revolution-ი, ამ თამაშს მოიგებს და კოეფიციენტი აქაც საკმაოდ კარგია, მიუხედავად იმისა, რომ სტუმრად თამაშობენ. 2 და 2 წერია კოეფიციენტი ამ ეტაპზე. ზორიანს ურჩევ მაყურებელს. აქ ხო ის არის დანდობა არის ძალიან ერთმანეთს და LAFC მე მგონი საერთოდ ფავორიტიც კი არის. მიმდინარე გათამაშება. გავაგრძელებ მაშინ და რაღაც ცოტა უცნაური პროგნოზები მქონდა და მიგნებები პროგნოზიც არ არის ეს გარჩეული იყო. უცნაურობით გავაგრძელებ თქვენის ნებართვით. კრიკეტზე უნდა წავიდე. როდის მე დაგიწერია გიორგი? კრიკეტი არასდროს. არც მინახავს შენ წარმოიდგინე თუ თბილისის ქუჩებს არ ჩავთვლით. არ იცოდი შენ, რომ კრიკეტში შეიძლება რაღაც საინტერესო მოძებნო და მაგიტომ. აბა რა მოძებნება? მე წავალ ნახეთ ინდოეთში. 15 რიცხვში ინდოეთში გაიმართება ძალიან საინტერესო მატჩი. ეს არის ახლა გეტყვი გუნდებს ზუსტად რა არ შემეშალოს. ჰუბილი ტაიგერსი მანგალორე. დაიმახსოვრე ხო? ტაიგერსი ადვილი იყო მეორე. ჰუბილი ტაიგერსი მანგალორე. ეგ რაღაც მეგრულს გავს. ხო და აქ ახლა როგორი რაღაცა არის, იცი? ცნობილი როგორ რაღაც ინფორმაციები მოდის, რომ ჰუბილი ტაიგერსი მასმინძელია. და მასმინძლების რა თქმა უნდა მასმინძლის რანგში არის ფავორიტი ამ შეხვედრაში, მაგრამ მანგალორემ დაიმატა სამწუხაროდ აი გვარი რაღაცა გაპატიებთ როგორმე. ხო რა და ის მოკლედ ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშე არის გოუთი კრიკეტის. ხო, ინდური კრიკეტის გოუთი და რაღაც ახრახში არის რაღაც ეგეთი. ხო და მოკლედ ტაიგერს კი პირიქით სეზონის დაწყების წინ ახლა იწყება. გაუშვია რამდენიმე ლიდერი. ასე რომ მანგალორეს ვთვლი რომ აქვს გარკვეული შანსები და მოიგებს ამ მატჩს. ისარგებლებს რა აი ამ სიტუაციით. ანუ აი იმ რაღაც სუპერ ვარსკვლავით, რომელიც რაღაც საოცრებებს ჩადის და ამბობენ რომ ცოტა ხანში მას ნახავთ უფრო მაღალ დონეზეც და პლუს აი ტაიგერს აქვს გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ წამყვანი მოთამაშეები გაუშვია. მანგალორეს მოგებაზე ორიანზე კი ბატონო. კი ბატონო. საინტერესოა ნახოთ. ისევ ადამიანურ სპორტში დავრჩები.
ოღონდ ეს არ ნიშნავს იმას, მეც შემდეგ გამოშვებებში აუცილებლად სხვა სპორტებში შევეხები იქ. მსოფლიოს ჩემპიონატი იწყება ფრენბურთში და მივაქცევ ძალიან დიდ ყურადღებას იქ ხელბურთი, კალათბურთი, ევრობასკეტი იწყება. კი ჩვენ ესეთ მიგნებებზე გვაქვს საუბარი, მაგრამ არა, იქაც ხო შეიძლება მივაგნო. რა თქმა უნდა, კალათბურთი, ევრობასკეტი და მსოფლიოს ჩემპიონატი ფრენბურთის იქნება ყურადღების ცენტრში აუცილებლად. ჩემი მესამე თამაში და ბოლო დღეისთვის იქნება ლასკი აუსტრია. ეს თამაში არის 17-ში. ლასკი აუსტრია ნათელია რომ ავსტრიის ჩემპიონატია. ხალხანს დაიწყო სეზონი. აუსტრიას ამ ეტაპზე უფრო დიდი ყურადღება გადატანილი აქვს ევროტურნირებზე, სადაც ძალიან რთული თამაშები აქვს. ნახეთ, სამწუხაროდ Bayern-თან არ ქონდა რთული თამაშები მარტივად მოიგო, მაგრამ შემდეგ ეტაპზე უკვე გამოჩნდა, რომ აგერ წააგო 4-3 თუ არ ვცდები პირველი მატჩი, მეორე შეხვედრა ელოდება, დიდი ბრძოლები, ამას ყოველთვის ძალა მიაქვს. ლასკი საკმაოდ კარგი გუნდი არის ისედაც. პირველ ტურში მოქმედ ჩემპიონში ტურთან წააგო მართალია საკუთარ მოედანზე, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვი მეპარება, რომ სახლში კიდევ ერთი თამაში ესე მოკლე ხანში წააგოს ლასკმა და მე ამ შედარებით გადაღლილ აუსტრიას მგონია, რომ ლასკი საკუთარ მოედანზე დაამარცხებს. ერთიანია ეს თამაში, დიდხანს ვარჩი ესე მგონია, ლასკმა რამდენიმე კარგი მოთამაშე დაიმატა სეზონის წინ, რომელთა გვარების თქმას ხა დიდი აზრი არ აქვს, არ მგონია რომ ვინმე მიცოდეს, მაგრამ ამ დონეზე კარგი ფეხბურთელები არიან. კარგი წინასაზეზონო მომზადება გაიარეს და საკმაოდ სერიოზულ გუნდებთან ითამაშეს სამხანაგური შეხვედრები და უმეტესობა მოიგეს. შესაბამისად, ლასკის ერთიანი აუსტრიასთან, ჩემი აზრით, კარგი პროგნოზია, მით უმეტეს კოეფიციენტის გათვალისწინებით 2 და 4 საკმაოდ კარგია, ასე რომ ლასკი მოუგებს აუსტრიას ჩემი აზრით 17-ში, ეს იქნება ჩემი თამაში და ჩემი ბოლო თამაში დღეისთვის. აბა, ჩვენ წარმატებულ მიგნებებს და თქვენ მოგებებს გაუმარჯოს და სულ ხარისხი მაინც ხარისხია. ხარისხი არ უნდა დავაგდოთ არასდროს. ბუტლეგერების შემოტანება. ხარისხი არასდროს არ უნდა დავაგდოთ. იმედია მოგეწონათ, ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ მიგნებებს. გიორგის პროგნოზები შეგიძლიათ პირდაპირ გამოიყენოთ, ჩემი გაითვალისწინეთ წინასწარ ვეგეუბნებით. მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და ცოტა ხანში ერთმანეთს ისევ შევხვდებით ახალი დეტექტიური კარგი გამოცემა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველ ჯერზე უფრო საინტერესო მიგნებები გვექნება და აღმოჩენები, იმიტომ რომ ჩვენ ხო სპორტის დეტექტივები ვართ. რა თქმა უნდა. კარგად. დროებით მეგობრებო.